კარგი მეგობრებო, მობილიზდეთ ერთი წუთი. ეხლა ყველამ დავიკავოთ ჩვენ ადგილი. გეძი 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 ციფუკა. ძალიან საყვარელი ხარ ციფუკა. მოდი დავრჩეთ. მე მგონი კარგად ტევს კამერა. კამერას არავინ გავედოთ. თუ შეიძლება, ნუ კაკუნოთ ფრეა. ხა ბატონო ფრეა, რაღაცა უცნაურად ხარ. კარგი მეგობრებო, ეხლა ერთი წუთი ესე არ გამოვა. ფრეა, შენ აქ წილოდ გახარ ყველა სხვა ფარები. ვაი მე, მიკროფონი არ გაითიშოს. ესე იგი, რას ვაკეთებს? აშკარად დახრილები ვარ, ხო? ერთი ჯიგა რო გამისტორე. ალა და სიფუ, სულ გაქვს ორი განათება. ერთეც ეფარები. მოგესალმებით მეგობრებო, ეს თავიდან. მოგესალმებით მეგობრებო, მე დავითი ვარ, ეს თორია, ეს ფრეა, ის სიფია. კიდე ორი სულ გაქვს, რომელსაც ქვია სეიკო და ჰინატა და ჩვენ ვართ ამერიკული ბულები. ჩემ გარდა, მე ჯიშით ქართველი ვარ. და თქვენი ყოფებით ყველაზე ძაღლურ არხზე საქართველოს YouTube-ზე, ქართულ YouTube-ზე, ქართველ YouTube-ერებში, როგორც გიანთ ისე და აქვთ. თქვენ თუ პირველად არ იყოფებით ჩვენ ახსნა შეამჩნევით, რომ აქ რაღაცები შეიცვალა, კონკრეტულად მარცხენა მხარეს ფოტოები იყო სავსე და აღარ არის. თუ უკეთესად დააკვირდებით, ზოგი დაღეჭილია და ზოგი დახეულია. ეს ყველაფერი არის კაბოტონი ფრიას დამსახურება. და სწორედ თქვენს აქციელზე. სამწუხაროდ ერთი ღამით მომიწია წასვლა, ამ ღამეს შიფრიამ მოიწყინა, არის თოთ არ გაიკეთებინა და გადაწყვიტა რომ თავის ფოტოები არ მოწონს და არ წხვისი. კიდე ერთ მნიშვნელოვან რაღაცას შეამჩნევდით, აქ ისევ სიცარიელია, სადაც სპონსორის ლოგო უნდა იყოს, მაგრამ არ არის, იმიტომ რომ ჯერ სპონსორი არ გვიპოვია. ვეძებთ, იქნება, როცა იქნება, იქნება. სხვათაშორის თქვენ ძალ მეხმარებით და ძალიან დიდი მადლობა, გავიგე რომ ვიღაცები რაღაცებს იქ უკომენტარებთ და აკომენტარებთ აქა-იქ სპონსორებს, რაღაცეებს, რომ იმასთან და ჩვენც რაღაცეები ცოტა გვიქნან და დაგვეხმაროთ და დავასპონსორო. ხოდა მადლობა თქვენ. ხო, თქვენ გაცხადა მაგაზარს, რომ ჩვენ სპონსორი გვყავდეთ და ძალიან მომწონს ეს ყველაფერი და მადლობა მეგობრებო, მართლა მართლა გულით-გულით. ვიცი ისიც გეტყვით, რომ მარჯვენა მხარეს, რადგან ჯერჯერობით სპონსორი არ გვყავს, ჩვენ ჩვენი იდეებით ვაკრავთ სხვადასხვა ნიუტებს და დღევანდელი დღე, რადგან დაეთმობა სრულიად კითხვა-პასუხის რეჟიმს, გავაკრავთ კითხვებს, რომელიც დასმული იქნება ჩვენ Instagram გვერდზე. უფრო სწორედ უკვე დაისვა, იქიდან მე ამოუწერე, უფრო სწორედ ბოდიში. ჩემმა ასისტენტმა ამოწერა კითხვები, დაწერა ფურცელზე, რო ეკრობა ეგეთ ფურცელზე. ხო და გავაკრავთ, რომელიც მოგხვდება ხელში, იმას ჩამოხსნით, კითხვას წავიკითხოთ, პასუხს გავცემთ და ასე გავაკეთებთ ჩვენ მთლიან ვიდეოს. ადა ხო აქ უშე გახსენოთ, როგორ გამოიწერეთ ახ? გიხაცებით. და იქნება. გამოიწერეთ. 70%-ამდე ხალხს არ აქვს გამოწერილი არხი, ვინც უყურებს და ძალიან ვთხოვთ გამოიწერეთ არხი. გვეხმარება ჩვენ რაღაც რაღაცეებში. კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო 50000 გამოწერზე რა გავაკეთოთ. ისე სწრაფად თქვი, იმედი მაქვს გაიგეთ რა თქვი. ვერ გაიგეთ, ნელავი თქვი. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ 50000 გამოწერზე რა ტიპის ვიდეო გადავიღოთ. მადლობა ყურადღებისთვის. ეხლა გავცეთ კითხვებზე პასუხი. მეგობრებო, მოვიტანე კითხვები. პატივის ცემო 0. არასიფი. მოიტანეთ მეგობრებო კითხვები და სათითაოდ გავცეთ ახლა პასუხებს. სხვადასხვა ეს კითხვები Instagram-დან არის, მე მგონი უკვე თქვი, მაგრამ გავიმეორებ, ასე რომ Instagram-ზე გამოკყვით და მსგავსი რაღაცები როცა დაგჭირდება, იქ დაგვეხმარეთ რომ პასუხები გავცეთ. ასევე აღვიტყვი რომ კითხვები არის კონფიდენციალური, იმიტომ რომ Instagram-ზე მომწერეს მაინც და Instagram-ზე ბევრს გამოჩენა არ უყარს ხოლმე, შესაბამისად სახელდაკვარს არ ვიტყვი ვინც მომწერა. კითხვა პირველი, კიდევ გეყოლება ძაღლი ან თუ კიდევ გეყოლება რამდენი? მე თუ გითხავ საკვარის ძაღლი მყავს, გავაკრათ აქ. მე თუ გითხავ საკვარის ძაღლი ყავს იმისთვის რომ მეტი აღარ მიდოდეს, ასე რომ მეგობრებო, კიდევ ძაღლი აღარ მეყოლება. ყოველ შემთხვევაში უახლოეს პერიოდში, რომელიც ჩემ ხედვაში არის და იქ მე 6 ძაღლს ვეღარ ვხედავ. შემდეგი კითხვა. თორეს ახალი ცოლი როდის თუ მოუყარო? ეს თუ ჯერ გავაკრავ. 4 ცოლი არ ყოფნის. რაც უნდა მას მე ცოლი. შეიხებს ყავთ 3 ხოლმე. ახლა შენ ცოტა ჭუანად იყავი, გეყოფა. ყველანაირი ფერის, ფორმის და ზომის ცოლი ყავს, ასე რომ გამშვიდი, მე ერთიც არ ყავს დავანებე თავი. რომელსაც ჩამოიყვანეთ ორი? ეს თუ გავაკრათ. თორემ ყავს 2019 წლიდან, ხო? კი, თორემ ყავს 2019 წლიდან. სად მოძურები? დაბუნდი თქვენ ადგილზე, ესე არ შეიძლება მოქცევა, უძლებელი იქცევენ ეს. შემდეგი კითხვა, არ გიფიქრია დღის ვლოგების გადაღებაზე? ძალიან საინტერესო იქნება. მიფიქრია მეგობრებო, ეს თუ გავაკრავ. მიფიქრია რა თქმა უნდა, თუმცა ცოტათ რთული არის დღის ვლოგების გადაღება, იმიტომ რომ ამას დამხარე ადამიანი ჭირდება. მოგესალმებით რომ ვიცკაცების შოუს ვიდეოს უყურა, თუ არ უყურეთ შეგიძლიათ აგერ გადახვიდეთ და უყუროთ, თუმცა ჯერ ეს ვიდეო დაამთავრეთ, ეს შეგიძლიათ წინასწარ გახსნათ და მე უყურეთ, ჯერ ეს დაამთავრეთ. მაგათაც თემაში ლინიკო დაგვეხმარა რომ ვიდეო გადაგვეღო, რაც ნუ გარეთ გადასაღები კადრები იყო და ძალიან დიდი ლინიკოს აქედან და შესაბამისად ორი კაცი ჭირდება გარეთ გადაღებას და ყოველთვის მეორე ადამიანი თავისუფალი არ არის, თუმცა რა თქმა უნდა საინტერესო იქნება და მეც მიყვარს გარეთ გადაღება, მაგრამ არ გამოდის ხოლმე, იმიტომ ძირითადად მარტო არ დამხარე არ ხავს. ა, ჩემი ასისტენტი კი მყავს, მაგრამ ის უსაქმურია, არაფერში არ მადგება. რომელი ასისტენტზე მაგსაუბარი თუ ვიცოდე. შემდეგი კითხვა, რომელი უფრო მეტად გიყვარს? ეს არის ინტრიგანის დაწერილი. ზუსტად ის ვინ დაწერა? აგერ არის. აი ამ მათხოვარმა დაწერა. ვინც არ იცით ვინ არის, ჩემ მეორე აკაუნტია, შეგიძლიათ მანდაც გამომყვეთ. დიდი მადლობა.
Osman ძაღლები არ იდება მარტო მე ვიდები. ეს კითხვა არის ძალიან უხეში კითხვა მეგობრებო. არ შეიძლება ეგეთ რაღაცების კითხვა. მიმფრომეთ ეგ იყოს ეხა დედა და მამა როგე კითხებოდნენ. კაი, იყო ბავშვობაში. არ იყო კაი. ხო და ნუ მეკითხებით. თორე არ მიყვარს ყველაზე მეტად. დამანებეთ თავი. ეხ ხუმრობა იქით იყოს მეგობრებო. ყველა ერთნაირად არ მიყვარს, ყველა სხვადასხვანაირად მიყვარს. ეს არის გულწრფელი პასუხი. ყველა თავისებურად მიყვარს. ციფის გახედეთ ეხა. ციფი და თორე ერთნაირად რანდომი ყავს შეხეთ რანაირია. Ce-mi debili? Ano, amaze gulțurile pasuri care sunt, oela mi-a fost foarte scoana aia. Davi, ce-o să-i chidam, tori, piroli, zaglia, da, bici, ias, scoana, mi-a fost. Sifi, ma gata, ce-mi piroli, gogoari, da, meori, cugoa, da, vapsi, scoana, ia, mi-a fost. Freia, care, da, freia, colaze, sa sa ciloari, sa matgani, se sa hei, psi, da, mime, bisat, cova, și gile, ce-o lăpri, da, scoana, ia, mi-a fost, da, la tcona, se-i cos, da, hinata, scoana, ia, mi-a fost. Asta era un problem, da, ghicoar, tot ati, uțnauri, ghicoari, se-mi toro, martla, pasuri, amaze, arma. Tori, colaze, mi-a tan, mi-a fost. Ca o grat. Ce-mi dai, ghicoa? Vede, mezolup, sau, uite, guianu, ghicoa, am videos. Rato, mi-a fost, asta, șeni, ძაღლები. ერთ. მე უნდა ვიცოდე რა გასასწრი. აი, ფრეიმ გაგცა პასუხი. შემდეგ კითხვა, არა, ჯერ ის გავკრათ. მეგობრებო, ეს ხელწერა თუ არ მოგწონ, ჩემი ასისტენტის დაწერილია. მე არ დამიწერია. არა, სწავლე სკოლაში წერა კარგად, ხა იმის ბრალია, მე რა შუაში ვარ, ხო? აი, მე ასისტენტი რომ ყავდეს, რა გაიქნებოდა? შემდეგ კითხვა, ფეხბურთი გევასება? ეხა ნახე. ზოგადად ნებისმიერი სპორტი მომწონს, ოღონდ მომწონს თამაში. არ მომწონს ყურება, მაგრამ თუ სიტყვაზე მეგობრები შევიკრიბებით, რომ აი წამო რამეს უყუროთ, მომწონს. თუ სტადიონზე ვიქნები, მომეწონება. მაგრამ ჩემით არ უზარ ჩაუჯდები და არ უზარ გავიგებ. მესიმ რამდენი გოლი გაიტანა? ყარამ, როგორი თამაშა? რონალდო რამ სიმაღლეზე ახტარა, თავით გაიტანა გოლი? არ, არვით, არ მაინტერესებს. თუმცა, ხუებთან ერთად ინტერესს გამოიჩენ და მაგაში გამოიხადა ჩემ ფეხბურთის ყავლი და ნებისმიერი სპორტის სხვა შორის. კავაკრაც. აქვე ნოუთოთ კალაბურს თამაშობ ძალიან კარგად მეგობრებო. თუნმეს გინდათ ერთი-ერთი. არა პრობლემა. სადაც გინდათ როცა გინდათ. ჩვენ დაკითხვა, რომელი უფრო ადვილი გასაცნელია, გერმანული ნაგაზი თუ ამერიკული ბული? ჯერ გავაკრავ. ნუ იქიდან დავიწყოთ, რომ გერმანული ნაგაზი არ მყოლია, შესაბამისად ვერაფერს ვერ ვიტყვი გერმანულ ნაგაზზე, ესეთი პირადი გამოცდილებით. გერმანულ ნაგაზზე რაც შემიძლია თქვა, არის გარშემო რასაც ხედავ, რაც ამიკითხავს, რაც მინახავს, არის ის, რომ პოლიციის ძაღლები არიან, არიან შესაბამისად მარტივად გასაცნელები, ნუ რა თქმა უნდა, იქ ძალიან დიდი შრომა იდება, მაგრამ ნუ ძალიან დიდი შრომა ყველა ძაღლში ერთნაირად რო ჩადო, ერთნაირად არ გაიცნობიან. შესაბამისად თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გერმანულ ნაგაზი ძალიან მარტივად იწვნება, თუმცა შედარებით ვერ შევადარებ, იმიტომ რომ მართლა არ ვიცი, რა განსხვავებაა გერმანულ ნაგაზ რა განსხვავებაა გერმანულ ნაგაზსა და ამერიკულ ბულს შორის კონკრეტულად გაწვრთნაში. ერთი ის ვიცი, რომ ამან გაწვრთნა მართლა ძალიან მარტივია, საკმაოდ ჭკვიანები არიან, თქვენ იცით თუ მაგალითად თორი რამდენი რაღაცა იცით. დანარჩენებმა რადგან არ იციან, ეს არის იმის მიზეზი, რომ მე თვითონ არ დავუთმე სიტყვაზე დრო, რომ აი მაგალითად ციფრისთვის მესწავლებინა სალტოს გაკეთება. თორე რომ მოინდობოს ისწავლეს, არა პრობლემა. ციფრი მოიჭიტო. კარგი, შემდეგი კითხვა. რატო გადაწყვიტე ძაღლები რომ ყოლოდა? მე რა ვიცი, მინდოდა. ჩო? გავიწყე პასუხი. გავაკრათ. შემდეგი კითხვა, რამდენი წლის არის თორი? თორი არის 4 წლის, დაიბადა 21 მარტს 1000 რა 1000. 2000. 19 წელს. ხო, თორი არის 4 წლის. შემდეგი კითხვა, ეს გავაკრათ. ვიდეოს შევსვავ, ჩაქსვავ. შემდეგი კითხვა, რომელია ყველაზე ცელქი და ჯიუტი? იცით რა არის მეგობრებო? ჩვენი ძაღლებიდან ცელქი და ჯიუტი არც ერთი არ არის. ყველა ძალიან კარგი ძაღლია, არც ერთი არ იქცევა ცუდად, არც ერთი არ მასხარავს, არც ერთი არ მაიმუნობს. ყველა ძალიან კარგი ძაღლია. ცელქი და ჯიუტი არც ერთი არ არის. გავაკრავ მას. შემდეგი კითხვა, ამდენ ძაღლის მიხედვა რთული არ არის? კი. შემდეგი კითხვა. თორი ძმაკაცი არ უნდა? ეს თუ მე აქა ვარ, მე ძმაკაცი არ ვარ. ყავს თორის უკვე ძმაკაცი. მეტი აღარ ჭირდება. შემდეგი კითხვა, მაინც და მაინც ერთი ბიჭი რატო ამდენ გოგოებში? მე ბიჭი არ ვარ, როგორც მახსოვს ბიჭი ვარ. ასე რომ ორი ბიჭი ვართ. შემდეგი კითხვა, ქუჩაში როგორი განწყობით ხვდებიან ძაღლებს? გადასარევე მეგობრებო, ციფრი ძაღლს დაინახოს, ეგრევე ბირბის და თავზე ახტება. პირდაპირ მნიშვნელობით, ამას გავაკრავ და გიპასუხებთ. ოღონდ მართლა, ანუ იმდენად მოწონთ ძაღლები, რომ უნდათ რომ გაიქცნენ და თავზე დაახტნენ. ეგეთი არაფერი არ ვიცი. არ გამიგია რატო? ერთხელ იყო მაგალითად ისტორიას მოგიყვებით, ციფი მოგეხსენებათ, ძალიან გაწონას რომ გალბატონია, მაგრამ გარეთ არის ჩორბი ველური, ვინა თუ ყურადღებას გამოიჩენს, ცუდად არის ეგრევე გარბის ცხოველივით, ტანკივით და ეჯახება ყველას ადამიან ზაღლიანად. ხო და ერთ-ერთ ესეთ შემთხვევაზე ციფი ხოდა გაყვანილი, დავინახეთ ზაღლი, ციფი გაიქცა ამ ზაღლისკენ და ისეთი ზალდი გაიქცა, რომ თოკი გაწყდა, რათო კიდეც მეჭირა და მივარდა ამ ზაღთან. სანამ მივარდა თავის პატრონი და ეს ზაღლი მოკვდნენ, იმიტომ რომ შეეშინდათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცხოველი მოგზდებს. არა, შენზე რა რასამბობ? შენზე რა ლაპარაკობ? რასამბობ? ხო და სანამ მიხვდები, რომ ეს არაფრის დამშავებელი არ არის, მაგამდე, ნუ, რა ვიცი, ორჯერ სული გაეპარათ და მოაბრუნებინე. მოკლედ, ძალიან მოწონთ ყველას ზაღლები და ადამიანები. ერთ-ერთი გამონაკლისისა თორის. თორის არ მოწონს ზაღლი ბიჭები, იმიტომ რომ ბევრჯერ უკვინეს და დაიმახსოვრ, რომ ბიჭი ზაღლები ცუდია. ეგრე დაამახსოვრდა, იმიტომ რომ ვინც უკვინა, ყველა ბიჭი იყო. მაგას მაგასთან აქ ასოციაციაცია.
Samitia, tu cum e moni, ha? Magazia ne-a asociat ciarom, dar libicia mi-a pitat pe ucmenen, da, și s-a vedea armoțos. Dar nu, Adamien este ne-i citit, ha, s-a obli pactia, ro, toriș, tot Adamien este și ne-a, ubrat, tot Adamien hidrocid de boro, Adamien s-a muat perebinos. Hua, dar în ce ni, ci dobo, care a tort, o la peri, idealul ta. Și am de chit, ha, la atom, gata, spune, rom, și ni, zahle, bisis, este hele bi dagger, ha. Cargi, e ha, mi-u hotă, o la pres getuit. Pirvali Thori saheli modis Marvelidan, Marvel și Thori are chemi saparele personaje. Thori sapatic somot, cu aragat se vidai mata situaze Thori statumac, nu poate statumac, tatebis. Mionirii dau vihate, on sunt ca cartule bun, mionirii ada. Thori ciacuci are risa arge gunote, este chemi ciacuci, cada cartule bun. Și nu dăm ținut magazin. Poate nu mă gândesc Thori stavi saheli, șefta Marvelidan. Sifi aris, mitologie lui Thori soli, Marvel și Thori spagram, nu, mitologie lui Thori soli saheli davarki, pirvali soli cu Thori si. Hinata stavi saheli cuia Naruto dan, Naruto și Hinata tuicit. Mahenan cuia, ce mi s-a părut personajia Gogo Ebidan, la Thori s-a părut personajii Alat Yusevit, Zang Etilia. Seiko stavi saheli șefta Japonul Rățar, mă te vas nișnas, dar și să mă misa Thori Seiko, și ori satis brandi sari Seiko, da, satis brandi saheli arcuia, magnet tu Seiko da cu sponsorers, magi saheli epeva. Seiko, agina achihos, șeni, baneri, cacroli. Da, este ori satis, mă ciuket mere, sponsorul guida. Da, freia stau și sahali șefta, ise mitologii dan, te zanuc, te bai sahali meton guida. Eseți achihoze pasuh, ca o care ucoe, arga micros, ca o cat. Ce ne ghitua, titoiul este istoria mohevi. Halo, ghitua. Tori daiba de America izar de centan, sifis daiba de America izar de centan, tineta daiba de America izar de centan, seiko daiba de America izar de centan, freia daiba de America izar de centan. Este daiba de America izar de indigen strapatuhiro, tota ucoe, meci obrun, nu li situabia. Albat, cuet. Ca o cat. Ce ne ghitua, rogor, va salut, zas, et, da zahipa și mosla. San martiv, me gobrebo. Da, uzahut, berger, da schoada na cenin, da zahipa. Am auzit. Tori modi, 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 bicho, sunt schuli. Tori modi. Ai, da, martiva mea goleba. E tot dauza hibda mova. Dar ce am auzit? Cargi, e zgavocrat. Ce ne kitwa? Ce am privat zahs ra erkwa da raji si siho. Ce am privat zahs kuia. Tori da aris americul buli. Bă, mă kitwa. Aseti sa orbi rane tarian. E hla e spirat atu kitwa. Kachundi, bicho. A da uite tu prosidan. Tori, ese sa orbi rane tarian. Casa Gebia. Se buca Radom Hartes este Sakoreli. Casa Gebia. Da Freya. Radom Hartes este Sakoreli. Casa Gebia. Ce nu-i trebuie să-mi dau șorul? Eu mă gândesc că e harat, gama, sunt dar este random video. Random video zdruari. Modi, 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 modi. Da, Jiki. Da, Jiki. Ara, gira și ceamu. Ara, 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 mi-mi cure. Ara, ara, ce mai unu? Midi, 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 gogo, ha! Dacă vreau să trăiesc atunci sus, să rocioare video, zane, nu vă duc. Dacă vreau să trăiesc atunci, să rocioare arhi YouTube-ze, Instagram-ze, TikTok-ze, Facebook-ze, odunul clasic, ca pe Agarguax. Asta e gama, uite, tu ca la peri IGO, cu account-ul tău, tu gapt. Da, tona e cineva, vince la ucore, da, gama, uite, ar gapt gama, uite, rot. A, tauri tona! Sponsorul s-a dat. Sponsorul. Sponsorul. Vede? Rogori si te treia. La si țariele. Cargi mei, vorbim o didi ma doua marta cu urat de bistris. Da, hondis. Vai mi-e pe hebi game kvanza. Vai mi-e pe hebi are mi mușave. Vai mi-e tapet, vici o zici domistris. Oh! Wow! Oh, frere, rog.